გამარჯობათ ხალხო. გამარჯობათ ხალხო. ესე იგი, სკინების კლუბში ვართ და ვართ ერთი 15 კაცი. რომელი კაცი ხარ ჩემ? აღო. ო გაგარადები. მე სულ ეგრე. მეგობრებო, რა ვქნა ხალხო? ვარ. კაი, ჩუ. ვიწყებთ ამით. ბიჭო, ხალხო. შენ აპირებ დალევას დღეს? ეს ხა არასერიოზული ადამიანია, ხო ხვდებით წინაზეც საუბრის გამო AI რაღაცა ის რო უყენიათ, ანტიჩეტი თუ რავი რა ქვია მაგას საერთოდ არ ვიცი. დაცვა რაღაცა, საუბრის გამო რომ რაღაცას ფასებით აფასებ ამ სკინებს და რაღაცეებს, მაგის გამო დამედო იმ ჩემს არხზე სტრაიკი და ამის გამო არც საიტის სახელს და რაღაცეებს არ ვამბობ რა. შეიძლება ნიკუშა ვერ თქვენც იგივეს გირჩევთ მოკლედ, თუ ვინმე იღებთ. აუ ნიკუშას შო ვაიმე. გეუბნები, მათ ბიჭო ნიკუშას და ედო და ხელოვნურ ინტელექტად აღიქვა. მიიკრა. ანტიჩეტი მიიკრა. კაი, დავაი, რა მოგწონთ მითხარი და ეხლა თქვენ რომ ვერავინ ვერ ამბობს. მიდი. რა ვთქვა, ბიჭო, არ შეიძლება რა, მაგრამ აი ეს overtime. აი ვასკას სახელზე გახსენი მალსტრომიო თუ რაღაც. ეს ბანძი ქეისია ძალიან რა ახალი ისქენი. მაგის გვერდზე. აი ესენი ბანძ ბიჭო ძალიან ძველებია რა. ჩადე დაბლა. აზრი არა აქვს მაგის. ხო და ძველი იყო რავი მაგას ვხსნიდი ხოლმე. არ აგდებს არაფერს. ადი ზემოთ, ზემოთ, ადი ზემოთ, ზემოთ, ზემოთ. ნელა, ნელა, ნელა. აი ეს ნახე. ვარდენ, ხო, აი ეგ. ვარდენა. ო ეს მაგარი ქეისია მაგ. მე ის რა გაქვს იდიოტო ჩართული. რა? ექსკლუზივ. რა? ექსკლუზივ. არ მაქვს? შეიძლებოდა თუ არა, არ ვიცი მაგ სიტყვის. სიტყვაზე რა სკინი არ შეაფასო თქო ბიჭო რა ექსკლუზივი შენ შიქ ხო არ გაქვს? არ ვიცი. ეხლა წარმოიდგინე AI რო უსმენს ამას. და ვასკას არხზე რომ მივიდეს სტრაიკი. მე. Yeah. ძალიან აი მე შეახსენე და არაფერი არ ძალიან ბანძი ყუთი გაგვეხსნევინა. მესი თუ ხუია 188 დოლარზე მეც დააგდებს. ე, აუ რა თქვა შენ. აი 200 დოლარზე ნაკლები თუ დააგდო ხვალ არ ხო, 188-ზე ნაკლები თუ დააგდო არა ხუი. შენ ხარ. ბაზარი არა. მეც გილოცავ. ვახ შენ. ლეო. ჩემი თავის აი თავზე თუ არ დაჯდა ბარსა ვერ იგებს. ლიგაზე ვერ გადის. ვა, ძალიან ცუდია ტო. ჩემ შენ გითხარიო. ჩემ შენ გითხარიო. და გული მოგიკალიო. რა მითხარი? არსენალზე რა. კაი ეხა არსენალზე გავაკეთოთ მიდი. არსენალზე ვიდივდე გახსენებ, არა. არსენალი ისე წააგებ. ჩემი აზრით ეს ფოტო რო გვაქვს საიტზე, ჩემი აზრით მაგ ფოტოს ბრალია ყველაფერი მექ. რა? მე მე გაგას ფოტო მეყენა მოგხსენი და გათამაშდა სკინი. ბუჭო აქ ხარ ძმა? ე? ე. ეხა 5x-ში სამი ცალი ჩადე. სკინი. ერთ ცოტა. სამი მე ამატე. საკუთარ თავზე. ვა, რატო გადმოწიე აქეთ? და მარცხენა მეთქონა და აგდებდა. ვა. აი ეს 1000-ით რო იწყებ რა, არის რაღაც იდიოტობა რა. რაღაც ვერ ხსნით ამამად ამ კაი ყუთებს რა. უნდა გაისროლოს მაშინ რამე კაი, რომ მიყვე მერე საკაიფო. თორე აი ესე არაფერს არ აგ-, ამის მერე 3000 გავაკეთებ. ბალანსი რო ისე გქონდეს, რომ აი ყველაფერი გახსნა ბეთლიც იყოს და რაღაცეები რა. თორე აზრი არა აქვს. ეს ხუჭველი დავარდება. მაგ გააშევს მაგ ადგილას. დააგდე. აუ, აუ, აუ. არა, არ კარგად დათარსე, მიდი, მიდი, დაწყევლე კიდე. საღოლ დაჩი დაგიჯვი სუპრას კაპოტზე. ვა. ნუ. მოიცა, მოიცა. მოიცა, მოიცა როგორ? მოიცა, მოიცა რა. აუ, ძმა. აი რენდომად ასხვრელი დასხვრელი და სადაც გაჩერდება ის ქეისი გახსენე. ზამო. ჩაო. აი, რას აკეთებ შენ შენ? როგორ, აი რენდომად მითხარი როგორ? როგორ? თითი არ გიმუშავებს? ეკრანზე ხო, აჰა, ესე? აი, ესე? ცოტა მაუსით ამოძრავე აქეთ და გააჩერე. რავი, ესე სადაც უნდა აა, ესე ვქნა? ვაიმე რა დებილია. აი ხალხო ხვდებით ხო 33 წლის როა და გავაკეთებ მაგას და შენ რო მწირი ხარ და აი გავკიშდები. აი მე ვისაო, აი მე ვისაო მაგას. აი დატრიალდე სადაც გაჩერდება ნელა გააჩერე. დატრიალდი აი ესე თუ გინდა შენ. ეგ ის არის simple as jumpy. ქათამი რო გაგვიხსნა პიქ რა. კაი ვასა წამოდექ ფერზე. სტრიმზე როგორც ატრიალებდი დღეს. აუ ეს რა ყლეობები დევს? აი ვას გაადექი. სკინები. ძალიან ცუდი სკინები დევს მართლა. რა უნდა დააგდოს ბიჭო? არაფერი. ძალიან სისულელე ქონდა. საღოლ ბექა კიდე კაი გახსენი ძმა. ეს ეტყობა ის არის ბეჭო, ძალიან იაფიანი რო დევს დიდ პროცენტში და ძალიან ძვირიანები რო არ. რო არ აგდებს რა შანსი არა იმენა დააგდოს. კაი, ის flip knife-ი გახსენი ეს თალი ბექა, კაკრას მაგდენი გაქვს ერთ და მაგარი აი თუ კაი სკინი დავაგდებ, ბარსელონა არის ყველაზე ფანზე გუნდი დედამიწაზე. პირიქით მაინც იქნა, ჩემ ვერ დავაგდო. რო ვერ დააგდო აბა? 32 დოლარი მაგარი. დაბრუნებ. მიდი ერთხელ. ორჯერ გაგწონე მიდი. მე გითხარი flip knife-ი გახსენით. კაი, ეხა აი როგორ იმას გავაკეთებ, იცი, აი დარწმუნებული რო ვარ, რო დააგდებს. იამალი თუ ხუია, იამალი თუ ხუია, მაშინ 116-ზე ბევრად მეც დააგდებს. ნახოთ. ვასკა გაგა რო ესეთ კარგ ხასიათზეა მოიგო არსენალმა დღეს? წო. დებილია. ე. არ ყოფილა მართლა ხალხო, აი რავი. არა, მართლა. მე ვეცადე. კაი, ვასკა თუ ტრაქს მიცემ და იამალს დააგდებ. უეჭველი დააგდო, ბრატ. უეჭველი დააგდო. კაი, მაინც მისცემს რა მნიშვნელობა. როგორ უჭერს შეხება? კაი, მაინც მისცემს ხალხო, არ ინერვიულოთ. შეიძლება ბავშვი რო კიდევ ბიჭო. არა, გაჩერდა. კაი, ხალხო, შემდეგ შემოგთავაზებთ უკვე 3000, თორე ესე ძალიან იდიოტობაა რა. ბეთლები უფრო მისწორდება თან და რაღაცა მე თამამად ვერ უხსნი რა. არა, ვერ დავხარჯავ. პაკა. აი მიდი სამი დაიწყო. აღწერაში. აი, ბიჭო, რას.